ეს აქცია ეტყობა პროპაგანდას, ხო? თქვენი შეხედულებები რომ ესე იგი გაუდევნოთ ხალხს. ესე რომ გააგებინეთ, ხო? ალბათ კიდე ერთხელ რამოდენიმე პირველ კითხვას თქვენ არ გავაგზავნით მაშინ. ჩვენ შეგვიძლია ეს სხვა პროპაგანდა ვიხმაროთ, მაგრამ ეს არის ჩვენი აღმსარებლობის, ანუ ჩვენი აზრის ხმამაღლა გამოთქმა. რა თქმა უნდა ეგ არის, მაგრამ აი რა საშუალებებს იყენებთ თქვენ უნდა მაგის ამაგისთვის? ეს თქვენ ჩვეულებრად ლაპარაკობთ ქადაგებთ ხალხში, თუ ესე იგი მეგაფონი გიტავიათ, თუ რაღაცა კი დამატებით საშუალება დაჭირდება. თუ ეგეც გავიგოთ რა. პატივცემულო მოსამართლე, რა თქმა უნდა აქ ნათქვამი იყო რომ ეს იყო ღრიალი და ხმაური, ეს ჩვენთვის ძალობა არის, ეს არის იამაჰა, რომელზეც დამპყრელი არის და მომღერლები, რომლებსაც შეწყობილად ისინი მღერიან. რაც შეეხება იამაჰაზე გალობას, ეს ნუ ორღანზე გალობა, ასე ვთქვათ, ეს მიღებული არის სხვადასხვა საეკლესიო რომელი ეკლესიის ჩვენ ვიცით, რომ ბახი გაუსმინოთ ასეთ რაღაც მაპატიეთ და რაღაც ყოვლად წარმოუდგენელ რაღაცებს. რომელ ბიბლიაში წერდა რომ ორღანზე უპრატლად ცეკვავდნენ ქუჩაში. ეს არ უნდა მოусმინოთ და გავაჩეროთ იმ ქუჩივე. როგორ შეიძლება ესე რაღაც კეთება? შეიტანეთ კითხვას ვაძლევ, რომელ ბიბლიაში წერია მაშინ რომ მე მინდა გასწოროთ შენ იშვა რომ მაგის უფლება არა გაქვს და რაღაც იღიტავი. დავკვიდით ცოტა რა და გამისმინეთ არ მოვიყვე რა. ეს სასამართლო. გალობა მათ ხმაურს უწოდებს, რა თქმა უნდა ჩვენ ამას არ ვეთანხმებით. იქ იყვნენ ბავშვები, აბსოლუტური სისკვეა ბატონო. და ეს იყო გალობა და ეს იყო ბიბლიის შესახებ საუბარი. ეს არ იყო ყვირილი, ეს არ იყო აბა შეიძლება თქვენ ამას უმეტეს მე არც ამაქვს ისეთი ძალიან ახლა ბიბლიაში სასწავლი ორღანზე გაგებინოთ, აი ასეთი ფორმით თქვენ რო ლაპარაკობთ, რომ სიტყვა მომეცით, თუ არ შეიძლება. მაშინ კი მოსამართლე, თქვენ ვერ ერკვევით რელიგიის კანონში, ამიტომ მე მინდა რომ აგიხსნათ თქვენ, რომ ესენი წარმოადგენენ რელიგიურ სექტას, როგორც თვითონ ამბობენ თუ ვერ გამიგია და უნდა აგიხსნათ რა მოხდა სინამდვილეში, რაც თვითონ მე იმას არ ვამბობ და უნდა გავარწმუნო აქ მყოფი ყველა, პოლიცია იქნებ ეს თუ მრევლი, თუ რა მოხდა სინამდვილეში და ამ სიმართლეში უნდა გაერკვეთ თქვენც. ეხლა იცით რა, მასე რომ ყველა ვიღაც მოესურვა, უნდა სასულიერო პირი მოისურვა ჩაერიოს საქმეში დედამიწას არ შეიძლება. არის წესი და რიგი, არის ესენი არ ხო და როგორც უბრალოდ ჩემ მაგას დავარ. და რომელ ბიბლია სადაც წერია ბიბლიაში ორღანზე უპრატლი და ეს არ არის ჩვენი საქმე. შეიძლება არ წერია ბიბლიაში. ამისათვის მოვედი, რომ აგიხსნათ თქვენ და გაერკვიოთ რელიგიის საქმეში და რელიგიის კანონებში. ცალკე მოგისმენთ, კი ბატონო, გამოდით შემოგწერით. ცალკე არ შეიძლება. სასამართლოზე არ შეიძლება. არ შეიძლება. ჯურის კანონს აერკვეთ თუ რა ხდება. ხო, ასეთი მოქმედება მოსამართლისაგან არ შეიძლება თუ არ არის ჯურის კანონში გარკვეული. რომელი რელიგიის წარმომადგენლები ესენი არიან, ან თანამობები.